ფრანგული დობერმანის შესახებ თუ გაგიგია. და დღეს ვილაპარაკებთ ბოსერონზე. ამ ჯიშს ხშირად ეძახიან ფრანგულ დობერმანს, თუმცა ის დობერმანზე ბევრად ძველი ძაღლის ჯიშია. ეს ჯიში საფრანგეთიდან მოდის და ამ ჯიშს იყენებდნენ როგორც მწყემს, ისე მცველ და უნივერსალურ ძაღლის ჯიშად. ამ ჯიშის სელექციას ბუნებრივად მოხდა, იყენებდნენ უბრალოდ გამძლე, ძლიერ ძაღლებს, რომ გამოიყვანათ კიდევ უფრო გამძლე თაობა. ზრდასრული ბოსერონი 30-დან 45 კილოგრამამდე იზრდება, რაც ნიშნავს იმას, რომ 45 კილოგრამი კუნთის გროვა გიდგას გვერდით. ეს ჯიში ისეთი მზერით შემოხედავს, რომ იცის უკვე რა უნდა გააკეთო. და ვაუ ფაქტი, ამ ჯიშის დამახასიათებელი თვისება არის უკანა ფეხებზე დამატებითი ორმაგი თითები. და თუ ფიქრობ, რომ ეს ძაღლი იმის გამო, რომ ძალიან დიდია, 7 ძაღლიც იქნება, აბა ერთი დატოვე ვარჯიშის გარეშე და მე ნახავ შენი სახლის აწავა. ენერგიის დონე 10-დან 8, საკმაოდ ენერგიული და შრომის მოყარე ძაღლია. გაწვრთნის სირთულეს რაც შეეხება 10-დან 6. ძალიან ჭკვიანი ძაღლია, თუმცა ძალიან თავდაჯერებული პატრონის სჭირდება. გუმინგი 10-დან 3, მოკლე უხეში ბეწვი აქვს. რისი მოვლად საკმაოდ მარტივია. ჩამრთელობის პრობლემებს რაც შეეხება 10-დან 5, დიდი ალბათობაა რომ კონდეს კუჭის გადაბრუნების საფრთხე ან სახსრების პრობლემები. და ბოლოს თუ გინდა უკიდურესად ერთგული, ძალიან ჭკვიანი და ძალიან ძლიერი და გამძლე ძაღლის ჯიში, მაშინ აიყვანე ბოსერონი, მოიწერე ჩვენი გვერდი და დააკომენტარე შემდეგი რომელ ჯიშზე გაინტერესებს ვიდეოს ნახვა.